ჟურნალისტებს რო უთხარი შვეიცარია, მსგავსა თქვა და არქვეს პატარა შვეიცარია აქაობას. ეს კირტი შუარი აქეთკენ სანარცხი არის. ჩანჩქერი არის და ტბა არის სანარცხის ტბა. აქ ეს თეთრად როჩავს. ზოგი ოქროს ადარებს და ზოგი რას და ზოგი რას ისე მოსწონთა ქაობა. მარგალიტი ყოფილაო საქართველოსიო, აქით დინარე, იქით გორები, იქით კავკასიონი და სულა რა ვიცი. მაისში მოვდივართ აქ, მაისის თვეში. და ნოემბრის ბოლოს მივდივართ აქედან. მიყვევით მესაქონლეობას აქით. ჩვენ და გია გობეჯიშვილი არის აქით, გონაში. აი ორი გლეხი აბა, გზა არ არის ჩვენთან და კვალი ახანა, რომ ზამთარში 4 მეტრად თოვლი მოდის აქით. აბა რაფერ უნდა გაჩერდი ახანაგან. ადრე ბევრი ხალხი იყო. აქ მუშაობა იყო, ხალხი ცხოვრობდა. და მიდი მოდიოდა და გზა იყო ჩვეულებრივად. ეხლა გზას ვინ გაწმენდას ორი გლეხის გულიზე. დიდი ძლიერი წვიმა წამოვიდა და წვიმის შედეგად ადიდდა და მოიტაცა მთელი ის ქვემო ადგილები. ის ხიდი რომ მოიტაცა ორი კვირა მე და ჩემი და ქალი მარტო ვიყავით ახანა. საერთოდ არავი გაქვცა ხმა, აი საერთოდ მკვდრები ვიყავით, ცოცხლები ვიყავით, არა. მერე ლევანი იყო სოფეში და სანემ კაცები არ მოიყვანა და ბოგირი ხიდი არ გააკეთა, არავინ არ ყვავდა პატრო. აი როგორ დაიცალა და ჩვენ რომ მე რომ მოვედი იმ 65 წელში. ის შემოსასვლიდან ახლა რომ დავთვალე მაშინ ჩემი შვილების ტოლი თითქმის 25 ბავში მოვითვალე. იმ მაშინ იმ დროისთვის 25 ბავში მოვთვალე, თუ მეტი არა. ახლა 25 ბავში ღებში აღარ არის. აქ ყველაფერი იყო გონაში, შემოსასვლელში შლამბოვი იდგა, უფრო ფსკოთ არავის არ უშვებდნენ. გადამუშვებელი ფაბრიკა იქ იდგა. აი ეს ოქროვნის მაღაზია, ის სასადილო, აქ ფოსტა, იქიდი არის კლუბი, ის ფურნე, აი ეს კლუბი და აბანო, აგერო სახლი არის, ის იყო კლუბი და იმის გარშემო აშენები რო არის. იქ აბანო, საავადმყოფო, ბავშთა ბაგა. 34 წლიდან ხო 40 წელს გაიხსნა, შემოვიდა აქ მოლიბდენის წარმოება და ამუშავდა მოლიბდენი, შემოვიდა სახალხი. აქ როდენი იყო მაშინ ამროლაურში და ონში არა ყოფილა დენი. ჩვენი სახლი კლუბი ყოფილა. დიდი ვარსკვლავი ასეთი კი არა ყოფილა, დიდი გადახურული იქ ბოლომდე შენობები არის, გადახურული დიდი ეს კიბეები იყო აქამდე. სულ დიდი კიბეებით. და დიდი ვარსკვლავი ქონია გაკეთებული და როცა რამე კარგი კინო იყო თურმე, რამე თეატრი იყო, დები იშხნელების უყველა მოდიოდნენო აქო ადრე. აინთებოდა თურმე ეს ვარსკვლავი, ჭიორა არის, ღები არის, იქიდან მოდიოდნენ თურმე ხალხი დასასწრებად. იმდენი ხალხი მონავალა ჩემი მამა მთილისგან, რაც ვიცი გადმოცემით. 91 წლის მიწისძვრა რო იყო, იმის შემდეგ გაიკრიფა აქიდან ხალხი და წავიდა და დავჩით მარტო ჩვენ. აქ რა თქმა უნდა ცხოვრების პირები ადვილი არ არის. თოვლი დიდი იცის. ზამთარში თითქმის 6 თვე ჩაკეტილი ვიყავით. წარმოედგინა როგორი იქნება. არაფერი საშუალება არც მედიცინას, არაფერი ავდგებოდი და უფალს ვეხოცებოდი ხმერთო გიშველი. აი, რო დამწებოდი თახლი ხოგიში, ბოდიში, ახლა დაცინება ხო გინდა. ეს ხის სახლია, ფიცრული არ, ზაფხულშია კაითვა ზამთარში. რო დამწებოდი ერთ საათში უკვე წყალში დადგები, დასალავადგები, ბურთივით იყო გაყინული. არც გრიპი გვემართებოდა, არც ამათობდებოდი არაფერი. აგემნები საათ ჩემი ტკივილი რა ვქნა. ხანდახან 10 მეტრი თოვლი მოდის ეს სახლი არაჩავს. გადმოსათოვლად როა მოდიან ბიჭები. და რო რამე გეტკინოს უტელეფონოდ როგორ დავრჩები? ყურადღება ხო უნდა ადამიანს. 21 საუკუნეში ტელეფონი არ აგვაქვს. არ არის კარგი, ხო? ტელეფონი მაგთიფიქსი იჭერდა კარგად, რამდენი წელიწადი და შარშან უკვე ეს ერთი წელიწადია აღარ აგვაქვს, აგვისტოდან გათიშეს სიხშირე. შარშან გაგვითიშეს აგვისტოში. აი ასე ლაპარაკობდი და გაითიშა ტელეფონი, ვეღარსად ვეღარ დავრეკე. ფიქსი მუშაობდა და აღარ ამუშაობს.
კი, მისულიც ვიყავ შაშან თვითონ ოფიმაში სათავოში და ვეღარაო ჩვენო ის გვიდგებაო, ძვირი გვიჯდებაო, ძალიან ჩარიცხული მქონდა, ფული ჩარიცხული მქონდა, 20 ლარი დებს, გონი ჩემ მაგთიფიქსი მაგ. გაგვითიშის. დავრეკეთო და ისაო, ეტაპობრივად თითიშება მაგთიფიქსი, ასე გვიპასუხეს და ჩვენი ბრალი არ არისო, გამოვიდა მწყობრიდან ესე იგი მაგთიფიქსი, მაგრამ სხვა რაღაცა იქნებაო და სხვა რაღაცა მე არაფერი ვერაფერი ვერ დავინახე, რომ რამე გაიყიდოს, გაყიდვაში იყიდო და წამოიღო. შემცვლელი. ალაგალა გიჭერდა იქანა კარებთან მიხვიდოდი, აქანა დავჯდებოდი წერტილებში, იქანა და ყველგან რო დაეჭირო სასი არ იჭერდა, მაგრამ ასე თუ ისე მაინც ვამყარებდით კავშირს. ერთ-ერთი რას მუშაობდა კი იყო მაგთიფიქსი. უტელეფონოდ ბებო რა ფრაში გიშის ხეს რომ რაღაცას რაღაც დაურე ინფორმაცია გექნეს, რაღაცა გიჭეს ადამიანს შეეხმიანო. შულებს დაელაპარაკო რაღაცა მოწყვეტილია ტელეფონი, მაგზე მგონი აკრიფას და მავიწყდა. მოწყვეტილი ვარ სამყაროს მაუგლებივით. პარასკევა რო იყო რაღაცა იმ ისე ვარ პირდაპირ. დაიჯერეთ აი ძალიან ძნელია. მაგთიფიქსი რო დაიდგა ისეთი გახარებული ვიყავით რა ვიცი, აი ფიქრობდით რომ რაღაცა ისეთი სასწაული მოხდა ჩვენს ცხოვრებაში. რომ აქედან უკავშირდებოდი თბილისში და აი ჩემი და რუსეთში ცხოვრობთ, იქაც კი დაიგვიკვირდა, ისე გვიხაროდა. და ეს მიდიოდა ამდენი წლების მანძილზე და ეხლა რატო გააუქმეს, არ ვიცი, აი ძალიან რთულია. და როცა კავშირი არ გაქვს შენს შინაურებთან, ყველაფერზე ფიქრობ, დაარდო, მთაში ხარ, რაღაცა რომ მოხდეს და ან სასწრაფოს გამოძახება გინდა, რაღაცა გინდა, ყველაფერში ხელს გვიშლის, რა თქმა უნდა. და ეს ძალიან რთულია, აი თუნდაც მოლოდინი გაქვს, აი ჩემი ძმისშვილების მოლოდინი მაქვს, ამბავი ვერ გამიგია, რომ და დარეკო და გაიგო და ჩახვიდა აი ქვემოთ. რა თქმა უნდა ძნელია და რთულია ჩვენთვის ეს ყველაფერი. აი აქედან უნდა წავიდეთ, ან ფეხითა თუ იქნა მაშინა, მაშინ წავალთ, ვარ და ფეხით უნდა ჩავიდეთ სოფლამდის, რომ მობილური დაუკავშირდეთ მე. იქით აქეთ 14 კილომეტრი, აქედან იქამდის, გებამდის. სატანა სატანჯველი არის, რა თქმა უნდა სატანჯველია და ბევრი ვერ ხანდახან ვერ ვახერხებთ კიდევ მისვლას. ახლა ადამიანს რო წლები მოემატება და ყველაფერი და ჩვენ მაინც ახანა უნდა ვიყოთ, აპარაფერ უნდა ვიქნეთ, რაფერ შეიძლება მაშინ არ ამყავს და ვერ მივდივარ. აი როგორ უნდა რა უნდა ვქნათ. ალბათ რო გახდეს ადამიანი თუ არავინ იქნა მაშინა, უნდა წახვიდე ფეხით და დარეკო მერე სოფლიდან. სასწრაფოში რომ სასწრაფო მოვიდეს მერე ახ. არაფერი ყურადღება აქეთ არ არის. ძალიან ცუდ დღეში ვართ ისე, კავშირია, ყველა ტელეფონს აკითხულობს, ქვეყნის ტურისტი მოდის და კავშირი არ არის. ამას წინაზე ამოვიდა ვიღაცა ტურისტი და ცუდად გახდა და ვერაფერი ვერ იმას ვქენით რაიონთან, ვერ მივაწვდინეთ ხმა. არაფერი ყურადღება ჩვენ არ აგვაქვს. წყალი მოგვივარდა აგერ, მოვარდნილი აქ აგერ, ის რო ჩავარდეს, ამ ხოხსაც ჩააგდებს. უთხარი აკეთებდნენ აიქანა და საერთოდ არ გაქვცეს ხმა. ტელეფონი ხო გაგვითიშეს. მზის სისტემა ჰქონდა, გაგვიფუჭდა, ყურადღება არავინ არ მოგვაქცია. უნდა მოეტანოს, ჩემი მოსატანი სხვაგან მიიტანეს. რაღაცათი მაინ მოგვაქციონ ყურადღება, აი რო გვიკითხონ აქანა რანაი ვინავცხოვრობთ. საერთოდ არაფერი. ინტერნეტი საერთოდ არ გქონია, მაგაზე ზღაპარია ლაპარაკი. რას ინტერნეტი? გამგებელი ამოვიდა, სამჯერი იყო თითქმის ამოსული წელს. შეგვიბირდა იმას აუცილებლად გავაკეთებო ტელეფონს და რა ვიცი ჯერ არაფერი ჩავს. ბატონი საგანელიძეც იყო ამოსული ადრე, ისიც შეგვიბირდა ამ გზას და კვალს, რა ვიცი მე. თედო ჯაფარიძეც იყო საგარეო საქმეთა მინისტრო იყო, ელჩი რო იყო ამერიკაში, რა ვიცი. ბევრი ხალხი ამოდიან. დენიც არა გვაქვს. არც გარდა ტელეფონის არც დენი არა გვაქვს. და ეს ყველაფერი ართულებს და ამიტომაც ხალხსაც აღარც უნდა უჭირთ აქ ყოფნა. თუ ასეთი ადგილებს არ მიატოვებდნენ. აი კიდევ ვიმეორებ, რომ პირობები იყოს, პირობები და რაღაც მთავრობას ხელშეწყობა ქონდეს ხალხისთვის, ალბათ მოვლენ და იცხოვრებენ. ამოცნობა საჭიროა, საზღვისპირა სოფელი უნდა ამაგრებდეს, საზღვარსაც და სოფელსაც. მაგრამ აბა რა ვიცი, აი ძალიან მიტოებულია. სოფელი არის ძალიან მიტოებული. აი როგორც არის დანგრეული ის,
ისე იქნება ჩემი კარმი დამოც. რამდენი ხან შევჭებით? შევჭეთ თუ გინდა 2-3 წელი, მეტი რა. მეტი აღარ ციცოცხლე მექნება და აღარ შეძლება რომ ამოვიდე და საყოლი ვიყოლიო და რაღაცა.